ჩვენი თეატრი. ჩვენც ნახეთ ჩვენს თეატრში, რომ აპლოდისმენტები ნამდვილად არ წყდებოდა. რეალურად ძალიან დიდი წარმატება იყო მარჯანიშვილის თეატრისთვის და ვულოცავთ ჩვენი გადაცემის სახელით. გუშინ დიდი საკონცერტო დარბაზის წინ მერაბ სეფაშვილის ვარსკვლავი გაიხსნა. ათწლიანი პაუზის შემდეგ გამართულ კონცერტზე მისულ სტუმრებს მომღერალმა იმედები არც ამჯერად გაუცრუა. როგორ ჩაიარა გუშინდელმა საღამომ, ნინო ლაშხი ამბობს თავის რეპორტაჟში. მერაბ სეფაშვილის სოლო კონცერტს, რა თქმა უნდა, დარბაზის უშუალო მონაწილეობის გარეშე არ ჩაუვლია. მანამ სანამ საღამოს კულმინაცია ვარსკვლავის გახსნის ცერემონია დაიწყებოდა, 50 წლის მომღერალმა ყველა თაობისთვის ნაცნობი და საყვარელი ჰიტები შეუსვენებლად 2 საათნახევრიანი პროგრამით შეასრულა. დიდი საკონცერტო დარბაზის სცენაზე მუსიკოსები იგივე რითმებს აჟღერებდნენ, მაგრამ ამჯერად ბენდმა დავით მაზანაშვილმა თავისი აკომპანირებით და ბეკ-ვოკალისტებმა მსმენელს იმპროვიზირებული რეპერტუარი შესთავაზეს. ამიტომაც ძველი სიმღერების მომლოდინი აუდიტორიისთვის ყოველი მომდევნო კომპოზიცია სურპრიზი იყო. შესრულდა რამდენიმე ახალი სიმღერაც. სტუმრები მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ასეწვივნენ. ისრაელი და საგანგებო თამდღისთვის ჩამოსული ერთ-ერთი მათგანი მერაბ სეფაშვილმა სცენაზე მიიპატიჟა და ყველასათვის მოულოდნელად თავისი სავიზიტო სიმღერის შესასრულებლად მიკროფონი დაუთმო. ძალიან ჩემთვის, იმიტომ რომ არ მოველოდი ესეთ რამეს, მაგრამ მერაბი როგორც ყოველთვის იცის აი სპონტანურად. მიყვარს, ძალიან მიყვარს მერაბი, ძალიან იმსახურებს ყველაფერს საუკეთესოს. მე არ მეგულება თაობა, არ მეგულება ადამიანი რო არ იყოს მერაბ სეფაშვილზე შეყვარებული. მერაბი არ ბერდება და არ დაბერდება არასდროს. გადასარევი კონცერტი იყო ფორმაშია და გენიალური იყო. 15-წლიანი შემოქმედებითი მოღვაწეობა და ათეულობით ჟანრობრივად სრულიად განსხვავებული ჰიტი. კულტურის სამინისტროსა და მერიის ინიციატივით დიდი საკონცერტო დარბაზის წინ მერაბ სეფაშვილის სახელობის ვარსკვლავი გაიხსნა. მერაბი მაღალი რანგის პროფესიონალია, მერაბი ის მომღერალია, რომელიც ძალიან უყვარს საქართველოს და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, ასე ვთქვათ, შოუ-ბიზნესის განვითარებაში. ხალხმა დააფასა, ქვეყანამ დააფასა მისი ეს უდიდესი ღვაწლი და მივედი მაქვს რომ იგი არ გაჩერდება ამ ვარსკვლავზე. აი ამ ყველაფერს მოლოდინში ვიყავი. მადლობელი ვარ მე ჩემი ყველა იმ ადამიანის, ვინც გვერდში დამედგა. პირველ რიგში ჩემი ბიჭების, ვინც ჩემთან ერთად დღეს უკრავდნენ. მეგობრები არიან ძირთადად და იმღერებენ რაღაცა დავერთობით, ცოტა ხანს დამასვენებენ, იმიტომ რომ 2 საათ ნახევარი ვიმღერებ. ღონისძიებებით დახუნწული საღამოს მიუხედავად მერაბ სეფაშვილმა და მისმა მეგობრებმა მოგვიანებით თბილისის ივენთ ჰოლში გადაინაცვლეს. ჩვენს უყოლას ერთად გაგვიმართ! ჩვენს! გაგვიმართ! ჩვენს! გაგვიმართ! ჩვენს!